მიხეილ სააკაშვილის სულ ორის რეაბილიტაციას იწყებს პრეზიდენტი დღეს ვანის რაიონში იმყოფებოდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. სააკაშვილი აღიარებს, რომ დღემდე ვანი მიტოვებული იყო და ამის ერთ-ერთ მაგალითად იმას ასახელებს, რომ სულ ორში კურორტის ცენტრში არც ერთი მობილური არ იჭერს. ჩვენ ახლა ვიწყებთ საქართველოს ბალნეოლოგიური კურორტების აღორძინებას, აცხადებს სააკაშვილი და პირობას დებს, რომ სულ ორის რეაბილიტაციას ორ წელიწადში დაასრულებს. დღეს რამდენიმე რამის გამოსაცხადებლად მოვედი. გზა, სავანტყოფო, ამ კურორტის აღორძინების დასაწყისი და საკმარისი იყო ჩემთვის. ერთხელ გამომელო ეს დანგრეული გზა, გარწმუნებით. რომ სურვილი მაქვს, რომ მეორეჯერ გამოვილა, ჩქარა უნდა ჩამოვიდე, იმიტომ რომ კურორტი ძალიან მიყვარს, კურორტების შენებლობის პროცესი, უნდა კარგი გზით გამოვიაროთ. ხა, იმიტომ კი არა, რომ მე ასე მჭირდება, თქვენ ასე გჭირდება.